მოგესალმებით. გაინტერესებთ ალბათ რა ღირს ესპანეთში ცხოვრება. გადასახადები, ხელფასები და ასე შემდეგ. მოდით ერთად ვნახოთ. ოფიციალური მონაცემების მიხედვით, მინიმალური ხელფასი იწყება 1323 ევროდან თვეში, როდესაც 12 ხელფასია და 1134 ევრო, როდესაც 14 ხელფასია. 14 ხელფასი ნიშნავს, რომ თქვენ აიღებთ ორმაგს ზამთარში, კონკრეტულად შეიძლება იყოს დეკემბერში და ზაფხულში ივნისში, ორმაგ ხელფასს. მინიმალური სახელმწიფო გადასახადი 9%-ია. გააჩნია ხელფასს. დაახლოებით 1000 ევრო გამოდის. ვნახოთ ეს თანხა გვეყოფა თუ არა საცხოვრებლად. Ciudades más caras de España para vivir son, número uno, San Sebastián y número dos, Barcelona. Las más caras. Y las ciudades más baratas para vivir en España son Lugo y Palencia. Alquileres. El alquiler más económico en Madrid se encuentra entre 700 y 800 euros. No estamos hablando de Madrid capital. Conseguir alquileres de 700 a 800 euros, muy difícil, pero en las afueras. Afuera de la M40. ვნახოთ დაახლოებით რა ღირს ბინები ბარსელონაში. აი ეს არის ცენტრი, გარშემო გარეუბნები. მაგალითად ეს ბინა 1250 ევრო თვე, ორ ოთახიანი, ახლოს არის ცენტრთან. ფაქტიურად ცენტრია. აი ამ საიტზე თქვენ შეგიძლიათ დაათვალიეროთ და ნახოთ ბინები. აი მაგალითად ეს ბინა, ესეც ახლოს არის ცენტრთან, 1390 ევრო ღირს თვე, ორ ოთახიანი, 55 კვადრატული მეტრი. რაც შეეხება ოთახის კირაობას, სხვადასხვა ფასებია 250 ევროდან ზემოთ. გააჩნია უბან. კომუნალურები დაახლოებით ერთი ადამიანი 70 ევროდან, ორი ადამიანი შეიძლება იყოს 100. ტრანსპორტი მადრიდში 10 გასვლა 12 და 20, ბარსელონა 10 გასვლა 12 და 5.